სად არის ახლა P. Diddy? როგორც იცით, ამერიკელმა მუსიკალურმა მაგნატმა შონ კომსმა იგივე Puff Diddy ჰოლივუდური ფუფუნებიდან ნიუ-იორკის ფედერალურ ციხეში გადაინაცვლა, რომელსაც დედამიწის ჯოჯოხეთს უწოდებენ. სანამ გავიცნობთ დეტალებს, რა პირობებში იმყოფება რეპერი საპატიმროში და გაიზარდა თუ არა ბრალდებათა რიცხვი, მოდი მარტივი რუტინა შევასრულოთ და გამოვიწროთ არხი, ასევე დავალაიქოთ ვიდეო. როგორც გახსოვთ, 2024 წლის 16 სექტემბერს 55 წლის კომსი, იგივე P. Diddy, სექსუალური ტრაფიკინგის სისტემატიური გამოძალვისა და პროსტიტუციის ბრალდებით დააკავეს. რეპერი თავს დამნაშავედ არც ერთ ბრალდებაში არ ცნობს. Diddy-ს ადვოკატებმა სასამართლოს შესთავაზეს 50 მილიონი დოლარის გირაოს გადახდა, სანაცვლოდ რეპერი დარჩებოდა შინაპატიმრობაში მის სახლში ფლორიდაში, GPS მონიტორინგითა და მნახველების მკაცრი შეზღუდვით, თუმცა ბრალდებულმა გირაოზე უარი მიიღო. დაპატიმრების შემდეგ კომსი მოათავსეს მეტროპოლიტენის წინასწარ დაკავების ცენტრში ბრუკლინში. ის ამჟამად იმყოფება დახურული რეჟიმის ციხეში, რომელსაც მართავს ციხეების ფედერალური ბიურო. როგორია P. Diddy-ს საკანი? ზოგადად ბრუკლინის საპატიმროში ამყოფებენ პატიმრებს, მამაკაცებს ან ქალებს, რომლებიც სასამართლო პროცესს ელოდებიან ბრუკლინში ან მანჰეტენში. USA Today-ს მოხსენების თანახმად, ამ ციხეში სულ 1121 პატიმარი იმყოფება. P. Diddy-ს საპატიმრო პირობებზე მისი ადვოკატი მარკ აგნიფილო ყვება. მისი თქმით, რეპერს ზინავს ფოლადის საწოლზე 3 სანტიმეტრის სისქის ლეებით ბალიშის გარეშე, დაახლოებით 8 კვადრატული მეტრი ფართობის საკანში. ციხის პირობები ცხადია არ გავს P. Diddy-ს დიდრულ ცხოვრების წესს. ბრუკლინის საპატიმრო ცნობილია საშინელი პირობებით, პერსონალის დეფიციტით და მოძალადე პატიმრებით. ეს ციხე ფუნქციონირებს 1990-იანი წლებიდან და ეს დაწესებულება ახლა ერთადერთი ფედერალური საპატიმრო ცენტრია, რომელიც ემსახურება ნიუ-იორკს, რადგან ჯეფრი ევშტეინის შემთხვევის შემდეგ ციხეების ფედერალურმა ბიურომ მანჰეტენის კომპლექსი დახურა. მედიის ცნობით, ბრუკლინის დაწესებულებაში იმყოფებოდნენ მომღერალი R. Kelly, ფარმა ბრო მარტინ შკრელი, სოციალისტი გისლენ მაქსველი, კრიპტოვალუტის თაღლითი სემ ბაკმენ-ფრიდი და რეპერი ფეტი ვაპი. ამავე საპატიმროში დეკემბერში დაკავების შემდეგ იმყოფება 26 წლის ლუიჯი მანჯიონე, რომელიც ბრალდებულია United Healthcare-ის აღმასრულებელი დირექტორის ბრაიან ტომპსონის მკვლელობაში. New-York Post-ი წერს, რომ P. Diddy სავარაუდოდ ისტერიკაშია, რადგან მანჯონემ უფრო მეტი ყურადღება მიიპყრო თანაპატიმრების მხრიდან, რითაც რეპერის ვარსკვლავის სტატუსი საპატიმროში ეჭქვეშ დადგა. ციხეში პოპულარობისა და ავტორიტეტის დაკარგვის გარდა უფრო დიდი და მძიმე საკითხებია, რადგან მედიის ცნობით დაკავებულები დიდი ხანია უჩივიან ძალადობას. Puff Diddy სპეციალურად იზოლირებულ კორპუსში იმყოფება დამატებითი დაცვის ქვეშ, მაგრამ მისი ადვოკატის თქმით, ამ დამატებითმა დაცვამ შესაძლოა სასამართლოსთვის მომზადება უფრო დამღლელი გახადოს. ახლა გადავიკითხოთ, რას ედავებიან Puff Diddy-ს. დაკავების შემდეგ რეპერს უფრო მეტი ბრალდება დაემატა, მათ შორის გაუპატიურების ფაქტები და ასევე აღიძრა ახალი სარჩელები. წარდგენილი ბრალდებები ეხება სექსუალურ ვაჭრობას, ნარკოტიკების შენახვას და ცეცხლსასროლი იარაღით ჩადენილ დანაშაულებს. კერძოდ, ნიუ-იორკის სამხრეთ ოლქის მიერ 14 გვერდიან საბრალდებო დასკვნაში არის 3 ბრალდება. სისტემატური გამოძალვა, სექსუალური ტრაფიკინგი ძალით, თაღლითობით ან იზოლებით და გადაყვანა პროსტიტუციის მიზნით. გამოძალვა გულისხმობს არალეგალურ საქმიანობას მოგების მიზნით, რომელიც შენიღბულია ლეგიტიმური ბიზნეს გარიგებებით, რაც ითვალისწინებს უვადო თავისუფლების აღკვეთას. სექსუალური ტრაფიკინგი ძალის გამოყენებით, თაღლითობით ან იზოლებით ითვალისწინებს მაქსიმუმ სამუდამო თავისუფლების აღკვეთას ან სავალდებულო მინიმუმ 15 წლიან პატიმრობას, ხოლო პროსტიტუციის მიზნით ტრანსპორტირება კი მაქსიმუმ 10 წლით თავისუფლების აღკვეთას. საბრალდებო დასკვნაში ნათქვამია, რომ Puff Diddy მინიმუმ 2008 წლიდან შეურაცხყოფდა, ემუქრებოდა და აიძულებდა ქალებსა და მის გარშემო მყოფებს შეესრულებინათ მისი სექსუალური სურვილები, დაეცვათ მისი რეპუტაცია და დაემალათ საქციელი.
მან სავარაუდოდ აიძულა ქალი მსხვერპლები და მამაკაცის სექსმუშაკები ნარკოტიკებით გაჟღენთილი სექსუალური წარმოდგენები გაემართათ, რასაც freak ops უწოდებდნენ. პროკურორები ამტკიცებენ, რომ მსხვერპლს აძლევდნენ კონტროლირებად ნივთიერებებს, რათა მათი მორჩილება შეენარჩუნებინათ. ბრალდებაში ნახსენებია, რომ კომსი და მისი მსხვერპლი იმდენად დაღლილები იყვნენ, რომ რამდენიმე დღიანი ქმედებების შემდეგ ისინი იღებდნენ ინტრავენურ სითხეებს ნარკოტიკების მოხმარებისგან გამოსაჯამთელებლად. დაახლოებით 100 ბოთლი ზეთი და ლუბრიკანტი რომ იპოვეს, ეს ძალიან ბევრმა ისედაც იცის. Pub Diddy და მისი გუნდის წევრებს ასევე ედავებიან ძალადობას, ფინანსური და რეპუტაციული ზიანის მუხარას და სიტყვიერ შეურაცხყოფას, ასევე მისი დანაშაულებრივი ქმედებების მოწმეების გატაცებას. Diddy-ის ადვოკატები ეცხადებენ, რომ რეპერი უდანაშაულოა, რომელსაც დასამალი არაფერი აქვს და მოუთმენლად ელის სასამართლოში თავის სიმართლის დამტკიცებას. Mr. Combs is a fighter. He's going to fight this to the end. He's innocent. He came to New York to establish his innocence. He's not afraid. He's not afraid of the charges. There's nothing that the government said in their presentation today that changes anyone's mind about anything. He's been looking forward to this day. He's been looking forward to clearing his name, and he's going to clear his name. ჟურნალისტებთან საუბრისას ადვოკატები ასევე ამბობენ, რომ სამართლიანობა გაიმარჯვებს და რეპერს ციხიდან დაიხსნიან. თუმცა რეპერს საქმე ძალიან რთულად აქვს, რადგან მედიის ცნობით თავდაპირველად იგეგმებოდა მის წინააღმდეგ ჯამში 120 დაძარალებულის სახელით სარჩელი შეტანა. თუმცა რაც უფრო მეტი დღეები გადის, მოსარჩელთა რაოდენობა იმატებს და 3280 აჭარბებს. მათ შორის არასრულწლოვნებიც არიან. ამავდროულად იგეგმება დამნაშავეთა წრის გაფართოება და როგორც მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, ძალიან ბევრი პოპულარული ადამიანის სახელიც გაჟღერდება. მე გადავხედე ამ ბრალდებებს და ისტორიებს და ამის მოყოლა უბრალოდ შეუძლებელია. ტექსტებში საუბარია უამრავ საქმეზე დეტალური აღწერით და ამაზრზენი შინაარსით, რომლის გადაკითხვაც კი ზიზღს იწვევს. შედის და შედის სარჩელები სასამართლოში და უმეტესობა გაუპატიურებას ეხება. მას შემდეგ რაც საქმის განხილვაზე რამდენიმე მოსამართლემ უარი თქვა, საქმე აიღო მოსამართლე არუნ სუბრამანიანმა. მანჰეტენის ფედერალური სასამართლოს ხდომაზე, სადაც რეპერს წინასწარი პატიმრობა მიუსაჯეს, P. Diddy ჩაეხუტა დედას და შვილებს, ასევე გადაეხვია თავის ადვოკატებს. შონ კომსის სასამართლო პროცესი მიმდინარე წლის 5 მაისს დაიწყება, მანამდე კი ბრალდებული ბრუკლინის მეტროპოლიტენის დაკავების ცენტრში რჩება. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. დისკუსია კი კომენტარებში გავაგრძელოთ. დიდი მადლობა.